ყველა ევროპული ქვეყნები აი რას აკეთებენ, იცი, საკუთარ დედასაც გაყიდიან, ოღონ მაქსიმალურად გააკეთენ, რომ არაბული ინვესტიციები შემოვიდნენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ინვესტიცია ნიშნავს, რომ სამუშაო ადგილები, არა სოციალური დახმარება, არამედ სამუშაო ადგილები, ანუ შენ იმუშავებ, გექნება ხელფასი და შენ თვი დოლვას. ანუ ეს არის მთავარი კონცეფცია, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ინვესტიციაზე. კიდევ ერთხელ, для особо тупых. აი, იმდენად ტვენი გამორიცხილი რო არის ეს ხალხი, რომ უკვე ამოვიდა ყელში რა. აი რაღაცა მიტინგებს აწყობთ ან ვინ ასწყობენ? ესენი არიან პრორუსი გონება ჩკლუნგი ტიპები. ანუ მე სხვა დასკვნას ვერ აკეთებ. ჩემი დასკვნა არის, რომ ნაცები და მაგათ სასტავები არის რუსული აგენტები. ეს არის ჩემი დასკვნა, მაპატიეთ, მაგრამ ლოგიკურ დასკვნას ვერ ვაკეთებ. შეხედე, როგორ შეიძლება შენი ქვეყნის განვითარებას ეწინააღმდეგებოდე. ინვესტიცია ცუდი არის. ანუ ქვეყნები ყველაფერს აკეთებენ. ამერიკა, ტრამპი ეუბნება, გეხორწები, ჩადეთ ინვესტიცია ჩემთანო. ტრილიონობით დოლარებია, ხო? ყველა ქვეყანა გააჩნია იმ ქვეყნის პოტენციალი. ვიღაცა ახლა მოусმინდა, ძალიან გაუბრაზ, ვიღაცა მოусმინდა, აი ისინი არდებენ ჩვენთან ინდუსტრიაში. შენ ინდუსტრიული ქვეყანა ხარ? ანუ რაც ხარ, იმაში დებენ ფულს. ანუ ჩვენ რო ყოფილიყავით ინდუსტრიული ქვეყანა, ინდუსტრიაში ჩადნენ ფულს, ჩვენ რო ვართ ტურისტული ქვეყანა, დებენ ფულს ტურიზმში.